ვიდრე ბათუმში კაფე ფანტაზიისთვის ძეგლის სტატუსის მინიჭებას ითხოვენ, საქართველოს კულტურის სამინისტროში ყავის შესყიდვაზე 10,000 ლარს ხარჯავენ. მეწარმეთა უფასო დახმარების ცენტრის კვლევის შედეგებმა თბილისში მოსახლეობის უკმაყოფილება გამოიწვია. ყავის სმისა და ძეგლთა ნგრევის სამინისტრო ამ სახელწოდების პერფორმანსი გაიმართა კულტურის სამინისტროსთან. აქციის მონაწილეები უწყების წინ მისი თანამშრომლებისათვის ყავის მასში სოლიდარობის გამოსაცხადებლად მივიდნენ. სამინისტროსთან შეკრებილები მიიჩნევენ, რომ უწყება უფუნქციო და კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ზე არ ზრუნავს. Performance კულტურის სამინისტრო არ გამოხმაურებია. Solidarობას უცხადებთ იმ ყავისმას, რომელიც ამ სამინისტროში მიმდინარეობს. ანუ სამინისტროში უსაქმურობენ, არაფერს არ აკეთებენ და ვანახებთ იმას, რომ ყავის დალევა იგივე გარდა შეიძლება არა სახელმწიფოს ბიუჯეტის ხარჯზე და არ უნდა იხარჯებოდეს 10,000-ობით ლარი მარტო ყავაში ამ სამინისტროში. დღევანდელი აქცია პერფორმანსი ყავისმა კულტურის სამინისტროსთან ეს გამომდინარეობს აი ამ სამინისტროს უსაქმურობით, რადგან როგორც ირკვევა 2013 წლის დოკუმენტაციით, აი ამ სამინისტროში 11,000 ლარის ყავა აქვს დალეული ბიუჯეტის ხარჯზე, განუზომელი რაოდენობის ყავა არის სხვა სამინისტროებთან შედარებით, მაშინ როცა ყავისმისმეც არაფერს არ აკეთებენ, დასაწერია ელემენტარულად კულტურული მემკვიდრეობის პოლიტიკა. მოვედით იმისათვის, რომ კულტურის სამინისტროს კიდევ ერთხელ შევახსენოთ საკუთარი პასუხისგებლობა და მოუწოდოთ იმისაკენ, რომ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს პირველი ფუნქცია არის ძეგლების დაცვა.